მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, მე გახლავართ ვარ დავით ბოტკოველი. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული და აქ თავაზობთ ახლა ბაზრის ანალიზს. დავიწყოთ ტრადიციულად ევროდოლარის წყვილით, საკმაოდ საინტერესო სურათები დაიხატა პარასკევს. ესე ვთქვათ, ჩვენ ქონდა ესეთი დონე 1.2063 ნიშნული, აი ეს მინიმალური ფასი. აქტიურად სადაც ესე ვთქვათ, საიდანაც მოხდა ერთგვარი ასხლეტებიც, გამორღვევებიც, ჩამოსულებიც მის ქვეშ და ასე შემდეგ. და როგორც ხედავთ, ზუსტად აი ამ ფასზე წინა კვირას 3 დღის განმავლობაში იყო ესე ვთქვათ ასხლეტა. და პარასკევ დღეს უშუალოდ ჩამოირღვა ეს ფასი ქვევით და ეხლა ვიმყოფებით ამ ფასის ქვევით. ეხლა რა შეიძლება ითქვას, რადგანაც აქ დაიჭირეს ესეთი ფასი თავის დროზე და მერე წაიყვანეს აღმავალი მიმართულებით, თუ ჩამოირყვა ეს დონე, რა თქმა უნდა, არის იმის შანსი, რომ ბაზარმა შეცვალოს თავისი მოძრაობა და წამოვიდეს უკვე დაღმავალი სულით. თუმცა მინდა ვთქვა, რომ დღეს ორშაბათი არის, შესაბამისად გარკვეული გადაწყვეტილების მიღების პროცესში არიან და დღევანდელი ესე ვთქვა სიგნალებს მე პირადად, ორშაბათის სიგნალებს პირადად გამოურიცხავ ხოლმე. ამიტომ დაველოდოთ დღეს რა მოხდება და ხვალ უშუალოდ სამშაბათ შეიძლება მოხდეს ამ ფასიდან ასხლეტა და უკვე სულა დაღმავალი მიმართულებით. ფაქტიურად ეს იქნება, რომ შევხედოთ ცოტა ესე ვთქვათ დიდ ტაიმ ფრეიმზე, ეს იქნება კორექციული უკუსლა. რატო ვიძახი კორექციულ უკუსლას? იმიტომ რომ ბაზარმა ერთი მაქსიმუმი უკვე გაარღვია, დააფიქსირა ახალი მაქსიმუმი და შესაძლებელია ეხლა დაღმავალი სულით დააფიქსიროს ახალი მინიმუმი. მაგრამ იმ შემთხვევაში თუ გარკვეული ნიშნულებს კიდე გამოარღვებს ბაზარი ქვევით, მაშინ მოსალოდნელია უკვე დაღმავალი სულის დაფიქსირება. ფაქტიურად აი ეს 1.2063 ნიშნული დაახლოებით, ეს არის ფაქტიურად ის ნიშნული, რომელთანაც შეიძლება უკვე ვიმუშაოთ. ზევით თუ გაარღვია ბაზარმა და ვთქვათ სამშაბათ დღეს ზევით თუ გაარღვია ბაზარმა, მაშინ რა თქმა უნდა უკვე ველით რა მოხდება. თუ აი ესეთი სიგნალი მოგცა, ანუ ფაქტიურად ერთ ფასზე გაჩერების სიგნალი მოგცა, მაშინ უკვე აღმავალ სულას ველოდებით. ერთგვარი ნულოვანი დონე არის, რომლის ზევითაც უკვე იხსნება გზა ყიდვისკენ და რომლის ქვევითაც უკვე არის გზა გაყიდვისკენ. რაც შეეხება დოლარ შვეიცარიულ ფრანკს, ფაქტიურად აქ არაფერი ესეთი განსაკუთრებული არ მომხდარა. ერთადერთი მომენტი იყო ზუსტად აი ეს მომენტი, სადაც ბაზარმა დაიჭირა თავისთავად მის ქვეშ და წაგამოარღვია და წამოვიდა უკვე დაღმავალი მიმართულებით. ამ ეტაპისთვის ჯერჯერობით ჰაერში ვიმყოფებით, ესე ვთქვათ, არაფერი ესეთი განსაკუთრებული დონე ფაქტიურად არ ხდება. ერთადერთი დონე არის 0.9050 ნიშნული დაახლოებით, აი ეს მაქსიმალური დონე. აი თუ ერთ დღიან გრაფიკებს შევხედავ, დავინახავთ, რომ ეს არის სარკისებური დონე და შესაბამისად შესაძლებელია დაფიქსირდეს უკაცრავად სარკისებური დონე და ამის შემდეგ უკვე მოველით თუ საიწავა ესე ვთქვათ მოძრაობა. ჯერჯერობით აქ ერთგვარი ჰაერი არის, დაველოდოთ როგორ განვითარდება უშუალოდ აქ მოძრაობები. ფუნტი დოლარის წყვილი 1.40 ნიშნულის ასხლეტის შემდეგ ფაქტიურად არაფერი განსაკუთრებული ბაზარს არ გაუკეთებია. ერთადერთი აღმავალ სულაში, რა თქმა უნდა, მინდა ვთქვა აღმავალ სულაში, ერთადერთი აქ საინტერესო რაც არის, რომ აქაც ევროდოლარის დოლართან ერთად აქაც ესე ვთქვათ დაფიქსირდა აღმავალი ტრენდული სულა. შესაბამისად შესაძლებელია, რომ აი ეს მინიმუმი ერთგვარად მოხდეს, აი ამ მინიმუმზე აქცენტის გაკეთება და აქედან უკვე წავიდეს ყიდვის მომენტები. ერთ საათიან გრაფიკზე ეს კარგად გამოჩნდება უშუალოდ, მოხდა ესეთი გარღვევა, ცრუ გარღვევა, ესე ვთქვათ, ისევ შევტრიალდით შეგნით ერთ საათიან გრაფიკზე და დაველოდოთ ახლა უშუალოდ 1.2830 ნიშნულთან დაახლოებით რა მოხდება. თუ მოხდა გამყარება ფასის, შესაძლებელია უკვე ბაზარი დაიძრას აღმავალი მიმართულებით 1.40 ნიშნულამდე და შესაბამისად ესეთი კარგი დისტანცია გვაქვს დაახლოებით 270 პუნქტიანი დისტანცია გვაქვს. ამიტომ ლოდინად ღირს ეს პროცესი, რადგანაც შესაძლებელია აქედან საკმაოდ ესეთი დიდი მოგების გამოტანაც. დოლარი, იაპონური იენი, გვაქვს დონე
1930 ნიშნული დაახლოებით 1930 ნიშნული დღეს გავარღვიეთ იყო ესეთი მომენტი, რომ შესაძლებელი იყო გარკვეულიყო ეს მაქსიმალური დონე აი ამ სანთლის დაფიქსირების შემდეგ. დღეს გაირღვა, მოხდა ერთგვარი ესეთი ძლიერი სვლა აღმავალი მიმართულებით და დავაკვირდეთ დღეს უკვე თუ გამყარებს პოზიცია 1930 ნიშნული ზევი. თუ გამყარა პოზიცია, რა თქმა უნდა, აქედან უკვე მოსაუდნელია აღმავალი სვლის განვითარება. რაც შეეხება დაღმავალ სვლას, ფაქტიურად მე შემიძლია გითხრათ ერთი რამ, რომ მთელი ეს მოძრაობა აი ამ ერთი სვლით ფაქტიურად დაგვანახა აი ამ ერთმა სვლა, რომ შესაძლებელია მთელი ტრენდი შემოტრიალდეს. მაგრამ აქაც დავველოდოთ, აი ამ კონკრეტულ სიტუაციაში რა მოხდება. თუ ბაზარი დაიჭერს თავს მის ზევით, უკვე რა თქმა უნდა მოსაუდნელია სვლა 110, ფაქტიურად 111 ნიშნულისკენ, ანუ მაქსიმალური დონისკენ. ამიტომ დღეს და ხვალ დავველოდოთ მოვლენებს, აქ როგორ განვითარდება და შესაბამისად ისე მოვიქცეთ. ავსტრალიური დოლარი ამერიკულ დოლართან ვიმყოფებით ერთგვარ ფლეტში, დიაპაზონში. აბსოლუტურად დიაპაზონური მუშაობა არის. ჩვენ გვქონდა მაქსიმალური ფასი 0.7820 ნიშნული. შესაბამისად აი ეს ფასი ჯერჯერობით ვერ გავარღვიეთ. თუ მოხდება გარღვევა აი ამ დიაპაზონის უკვე ზევით, რა თქმა უნდა, იქნება ძლიერი მოძრაობა. მე ესე ვთვლი, რადგანაც აი ეს კონკრეტული სიტუაცია ერთგვარი დაგროვებით მომენტს უფრო გავს. და მეორე მომენტი, რა თქმა უნდა, ეს არის ქვედა დონე 0.7695 ნიშნული. აი ეს მინიმუმი, აი ესეთი დღის დიდი სანთლის მინიმუმი. ფაქტიურად თუ გამოვარღვიეთ ეს მინიმუმი, რა თქმა უნდა, უკვე მოსაუდნელია მინიმალურ დონემდე, სულა 0.7595 ნიშნულამდე, ეს მინიმალურ დონემდე სულა. ამიტომ აქაც ჯობს რომ დაველოდოთ ჩვენს ესე ვთქვათ ბაზრის მოძრაობას. ყველას გისურვებთ წარმატებულ ვაჭრობას, გმადლობთ ყურადღებისთვის.